Tilam Shtobis, Sakartvelos, Kven Uqurobt, Kurier 9 Saatze. Irlandia, Sakartvelos, Eurokavshirshi, Gatsevrianebas, Emkhroba, da Mzadaris, Kveqanas, Qvelaperši, Gverdi, Daudges. Sakartvelos, Sagareo, Sakmeta, Ministrma, Dublinshi, Vizitis, Dros, Irlandieli, Kolegisgan, Na, Mimartulebit, Sruli, Mkhardaçera, Miigo. Sakartvelos, Sagareo, Sakmeta, Saministros, Informatsiit, Irlandiis, Sagareo, Uqveba, Gamotkva, Mzadqopna, Am Processhi, Sakartvelos, Praktikuli, Dakhmarebats, Gaudzian. Urdghiani, Vizitis, Pargalebshi, Gaphormda, Urtiertgagebis, Memorandum, Romosats, Kheli, Ori Kveqnis, Pirvelma, Diplomatebma, Moazeres. Vasilije Darčešulis, Irlandiaši, Pirveli, Oficialuri, Viziti, Iqo. Ძალიან საინტერესო შინაარსობრივი შინაარსიანი განხილვები ქონდა ვისაუბრეთ თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად იქნეს ირლანდიის მობილიზება ჩვენი ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით და ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი რადგან სწორედ ამ შეხვედრების დროს ჩვენ ძალიან ცალსახად ღიად ვისაუბრეთ თუ როგორ დავაახლოთ ორი ქვეყანა როგორ გავაძლიეროთ ჩვენი პოლიტიკური თანამშრომლობა და როგორ ყავდეს ირლანდია როგორც ერთ-ერთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა რომელიც ძლიერად და ხმამაღლა უჭერს მხარს ჩვენს ევროპულ ინტეგრაციას. მოხარული ვარ რომ დღეს მინისტრ დარჩიაშვილს ვუმასპინძლე დუბლინში, რაც საქართველო ირლანდიას შორის არსებული ახლო თანამშრომლობის კიდევ ერთი დასტურია. ჩვენ შესაძლებლობა გვქონდა განგვეხილა ორ ქვეყანა შორის თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივები. ამასთან ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციაზე. ევროკავშირის წევრობა ირლანდია ძალიან შეცვალა. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს ევროკავშირის გაფართოებას. მიბესალმები საქართველოს პროგრეს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ევროკავშირი პირველ რიგში არის ღირებულებების კავშირი. ამიტომ მოვუწოდებ საქართველოს გააგრძელოს საჭირო რეფორმების განხორციელება ევროკავშირის ღირებულებებთან სრულ შესაბამისობაში ყოფნისათვის. Არც ერთი ინდივიდუალური სანქცია საქართველოსთან ურთიერთობების ჩვენს შედვას არ შეცვლის. Ეს განცხადება ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის საპასუხოდ სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ბრიფინგზე გააკეთა. Მეთიუ მილერი ამბობს, რომ შეერთებული შტატები ქართულ ხალხთან ყოველთვის სოლიდარული იყო. Დაახლოებით 150 ბიზნესმენსა და სხვა სფეროს წარმომადგენელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეეხო ამერიკის ახალი სანქციები, მათ შორის მოხდა ოთარ ფარცხალაძეს. მიზეზია ხელი შეეშალოს ვლადიმერ პუტინის წვდომას, ტექნოლოგიებსა და ფინანსურ არხებზე, რომლებიც მას უკრაინაში ომის გასაგრძელებლად ჭირდება. საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი სახელმწიფო დეპარტამენტის დოკუმენტში მოხსენიებულია როგორც ქართველი რუსი ოლიგარქი. 150-ზე მეტი იურიდიულ და ფიზიკურ პირზე სანქციები დავაწესეთ. Ახლა არ შემიძლია თითოეულ მათგანზე დეტალურად ვისაუბრო, თუმცა გადაგამისამართებთ იმ ინფორმაციისკენ, რომელიც სახაზინო დეპარტამენტმა გააგრძელა. ჩვენ ქართველი ხალხისადმი და მათი მისწრაფებებისადმი იყო თავისუფალი და სუვერენული ქვეყანა, მათ საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში ყოველთვის სოლიდარულები ვიყავით. Და ბოლო 30 წლის განმავლობაში ჩვენ სტრატეგიული პარტნიორები გავხდით. საქართველოს როგორც ევროატლანტიკური ოჯახის სრულიად ინტეგრირებული წევრის საერთო ხედვაზე უმუშავებს. Და არც ერთი ინდივიდუალური სანქცია არ ცვლის ურთიერთობების ჩვენ სამხედროს. ოთარ ფარცხალაძის დასანქცირებას გამოხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეც. ერთ-ერთი ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში საუბრის დროს შალო პაპუაშვილი ამბობს, რომ ფარცხალაძეს ბოლო 10 წელია სახელმწიფო სტრუქტურებთან შეხება არ აქვს. მისივე განმარტებით შესაბამისი უწყებები საკითხს შეისწავლია. Ერთი რამე ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ოთარ ფარცხალაძეს სახელმწიფო სტრუქტურებთან ბოლო 10 წელია არანაირი კავშირი არ აქვს, ის კერძო პირი არის. ამავე დროს ის არის საქართველოს პირველი მოქალაქე, რომელიც მოხვდა ამ ტიპის სანქციებში, რომელიც დაკავშირებულია რუსეთის დასანქცირებასთან. ამიტომ რა თქმა უნდა, შესაბამისი უწყებები ამ საკითხს შეისწავლიან და საზოგადოებას ექნება ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია იმისთვის, რომ გაეროკოთ ზუსტად რაზე არის საუბარი, ეს ახალი ინფორმაცია არის. ზოგადად რუსეთის მიმართ სანქციებსაც შეეხება ისიც, რომ საქართველო ამ სანქციებს მიყვება შესაბამისად და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს სანქციები სკვერდის აულა არ იყოს დაშვებული. ამ კონტექსტში არის როგორც ჩანს ეს სანქცია, ყოველ შემთხვევაში რუსეთთან დაკავშირებულ სანქციებში არის მოხვედრილი ეს გადაწყვეტილება. ჩვენი შესაბამის უწყებებს ექნებათ ამ საქმეთან დაკავშირებით მიძლობა მათ შორის ამერიკელ კოლეგებთან. Grepit Saidumlo მოხსნილია თავდაცვის სამინისტრო მის უწყებასა და ავიაკომპანია Georgian Airways შორის გაფორმებული ჩარჩო ხელშეკრულების დეტალების გასაჯაროებას ეტაპობრივად აპირებს. Საუბარია 2010-დან 2012 წლამდე პერიოდზე და ის მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს განხორციელებულ ფრენებს ეხება. დოკუმენტების მიხედვით, დახარჯული 24 მილიონიდან 14 კერძო რეისების შესრულებას მოხმარდა, მათ შორის საუბარია იოზებზე კოლუმბიაში, ნიცასა და კანში. დაიწყება თუ არა გამოძიება დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების მიტაც
მოღვაწების გამო. ხელშეკრულებასთან დაკავშირებულ კითხვებს თავს არიდებს ნაცმოძრაობის წევრთან ნაწილი. Მეორე ნაწილი კი აცხადებს, რომ ექსპრეზიდენტის ვიზიტები და შესაბამისად ფრენის ხარჯები ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა. რა გამოძიება უნდა დაიწყოს? Იმაზე თუ რა საკეთებს დღეს ღარიბაშვილი, როგორ დადის და გზაურობს ხალხის ფულით. Ამაზე დოკუმენტაცია ხო დაფარული იყო მიხეილ სააკაშვილის მოგზაურობის შესახებ. მიხეილ სააკაშვილის ფრენებთან დაკავშირებით რაიმე დანაშაულო საუბარი ზედმეტია. Საუბარი, როდესაც პრაქტიკულად ყველა ხარჯი აღრიცხული არის, სახელმწიფო ბიუჯეტში გატარებული არის და ყველა ხარჯი დაფიქსირებული არის კონკრეტულ სახელმწიფო ოფიციალურ ვიზიტთან დაკავშირებით და მათ შორის არაოფიციალური ვიზიტებიც კეთდებოდა იმისათვის, რომ მომხდარიყო ქვეყნის მიერ არაღიარების პოლიტიკის გატარება. Ქართული ოცნება კი თავის მხრივ ოპონენტებს ორმაგ სტანდარტში ადანაშაულებს და ამბობს, რომ ყოფილი პრეზიდენტის მიერ ბიუჯეტიდან გაფლანგული 14 მილიონით გამოძიება უნდა დაინტერესდეს. Ეგრეთ წოდებული გასაიდუმლოებული გრიფით, თავდაცვის სამინისტროს ხარჯებით შესრულებული ავია რეისები ემსახურებოდა არა რაიმე მის საპრეზიდენტო ან სხვა სახელმწიფო უფლება მოსილებების შესრულებას, არამედ კერძო ინტერესების დაკმაყოფილებას. Რა თქმა უნდა, ეს უკვე აჩენს ობიექტურ საფუძველს იმისათვის, რომ ამასთან დაკავშირებით გამოძიება დაინტერესდეს. ქვეყანამ, რომელმაც დაკარგა ტერიტორიები, აი ამ ქვეყნის პრეზიდენტი უფლებას აძლევს თავისთავად, რომ თავდაცვის სამინისტროდან 14 მილიონი მოიპაროს, ჩაიჯიბოს და ამ ფულით წავიდეს ესკობარის სულის მოსახსენებლად კოლუმბიაში. Ეს ხო წარმოუდგენელი ამბავია და მე ოპონენტებისგან დღეს ფოტოშორის აი მესმოდა რომ აი თქვენ ახლა აღმოაჩინეთ ეს ამბავი და რაღაცა თემის გადასაფარავად გინდათ. კარგია რომ ახლა აღმოჩნდა. უკეთესი იქნებოდა წინა წლებში გამოვლენილიყო ეს ყველაფერი. ჯობს გვიან ვიდრე არასოდესო. Unda velodot tu ara prezidentsa da umravlesobas shoris kidev ert dapirispirebas mizezi amjerat eronuli banki sabjos tsevrobis morgi kandidatebi arian sabjos 7 tsevri da noris vakantur tamdeobebze salome zurabishulma parlaments nana qainishuli da teimuras khomeriki tsarudgina marto gunchi amboben rom kandidatebtan dakavshirebit partiashi imsjeleben es eronuli banki sabjos tsevrobis sherchevis meore mtsdeloba sakanondeblo organom randomime tvis tsin Prezidentis mier dasakhlebuli Georgi Bakradzisa da Dimitri Japaredzis kandidaturebi chaagdo. Mizezad mashin tsinasar sheutankhmebloba dasakhlda. Varavtar konsultatsiebi ar gamartula arts parlamentan, arts mis khelzmanobastan, arts apino sabichto komitettan, arts sva chem kolegebtan. Chven, ra tkoma unda eset gadaqotilebebs khardacherastan to aram khardacherastan dakavshirebit. Gavdivart khol detalurat umravlesobis khtomaze. შეიკრიბება უმრავლესობა და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას რამდენად უნდა დაუჭიროთ ხარი ჩვენ ან ერთ კანდიდატურას ან მეორე კანდიდატურას. ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება. ტერიტორიაზე გაწმენდილია ცენტრალური გზები, ორივე მუნიციპალიტეტის ყველა დასახლებას უკვე მიეწოდება დენი. Stikhis zonashi kvav mushaoben geologebi, shemotsmebulia 650-amde satsxorobeli sakhli. Dzime teknika am dromde mobilizebulia soflebshi shroma da konchkati, romlebit stikhiam gansakutrebi daazarala. Titkmis dasrulebulia ozurgeti chokhataoris damakavshirebeli droebiti khidis moqobis samushaobe. Paralelurat ketdeba proekti, romlis dasrulebis shemdegats akhali khidis mshenebloba daiqeba. Stikhis mashtabi aris zalyan didi da ჯერჯერობით ყველა ოჯახის შემოწმება ვერ მოხერხდა, თუმცა არც ერთი ოჯახი, რომელიც არის სტიქიიდან დაზარალებული, არ დარჩება გეოლოგიური შემოწმების გარეშე. რაც შეეხება ოზურგეთი ჩოხატაურის დამაკავშირებელ შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზის დაზიანებულ მონაკვეთს, საავტომობილო გზების დეპარტამენტს ჰქონდა დაზიანებისთანავე მყისიერი რეაგირება. უკვე თითქმის დასრულებულია დროებითი გადასასვლელი ხიდის მშენებლობა. Კურიერი 900-ზე ამი დასრულებულია, მე 10-ზე ისევ გიბრუნდებით დროებით.